ინსულტით გამოწვეული პრობლემების თავიდან აცილება და ინვალიდობის რისკის შემცირება სასწავლო ცენტრ ევექსში ნევროლოგთა კონფერენცია გაიმართა. ვრცლად ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Თავის ტკივილი, თრომბოლიზური თერაპია და ინსულტის მართვა. ევექსის სასწავლო ცენტრში გამართულ კონფერენციაზე მიწვეულმა ევროპელმა პროფესორებმა თავიანთი ცოდნა და გამოცდილება ქართველ ნევროლოგებს გაუზიარეს. კონფერენციის მთავარ მიზანს ინსულტით გამოწვეული პრობლემების თავიდან აცილება და ინვალიდობის რისკის შემცირება წარმოადგენდა. ნევროლოგებმა იმერეთის რეგიონულ კლინიკურ ჰოსპიტალში ჩამოყალიბებული ინსულტის მართვის ერთეულის მუშაობის შედეგებზეც ისაუბრეს. სასიხარულოა, რომ ეს ტრენინგი ტარდება ქუთაისში პირველად და ასეთი დონის სპეციალისტები ჩამოსული აქვს, სადაც იქნება საშუალება ვილაპარაკოთ ინსულტებზე, თავის ტკივილებზე და სხვადასხვა ნევროლოგიურ საკითხებზე. ეს ტრენინგ ცენტრი არის ნაწილი იმისა, რასაც საკეთო ჩვენი კორპორაცია, ანუ უწყობს ხელს სამეცნიერო სფეროში განვითარებას, იმისათვის, რომ ჩვენი სპეციალისტები, რომელიც მუშაობს ჩვენ კლინიკაში და ასე ჩვენი კოლეგები მიიღონ საერთაშორისო დონის უმაღლესი დონის სპეციალისტებისაგან თანამედროვე გაიდლაინებზე აგებული ინფორმაცია და ამსთავარი უმკურნალო ჩვენ პაციენტებს თანამედროვე დონეზე და რა თქმა უნდა უსაფრთხო გარემოში. მარტო ლექციების ციკლი კი არ არის, ეს არის კონკრეტული საქმე, რომელიც დაიწყეთ და რომელიც უკვე შესრულდა. რომ ქუთაისის კლინიკურ საავადმყოფოში პირველი პაციენტი მწვავე შემიური ინსულტით, მას ჩაუტარდა თანამედროვე მკურნალობა და ავადმყოფი, რომელიც შემოვიდა ხელფეხთ ადამბლავებული და ინვალიდი დარჩებოდა, მკურნალობის შედეგად სახსალამატი ფაქტიურად სახსალამატი კაცი წავიდა სახლში. იმერეთის რეგიონული კლინიკის ჰოსპიტალში დანერგილი თავის ტვინის იშემიური ინსულტის მკურნალობის თანამედროვე მეთოდი სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებას ემსახურება. კონფერენციაზე მიწვეული ევროპელი ნევროლოგების მთავარი სურვილიც საქართველოში მკურნალობის იმ სტანდარტების ჩამოყალიბება, რომელიც მსოფლიოს წამყვან ქვეყნებშია დანერგილი. მე როგორც ევროპის საერთაშორისო სისხლძარღვთა პათოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი ვცდილობ დღეს არსებული თანამედროვე სტანდარტები ევროპულ ქვეყნებში დავნერგო. ძალხონეს არ დავიშურებ ქართველ ექიმებს გავუზიარო ჩემი ცოდნა და გამოცდილება იმისთვის, რომ დავამარცხოთ ისეთი დაავადება, როგორიცაა თავის ტვინის ინსულტი. მე ძალიან მომწონს ინსულტთან ბრძოლის ის სტანდარტები, რომელიც საქართველოში არის დანერგილი. მართალია, ბევრი რამ გასაუმჯობესებელია, მაგრამ საწყის ეტაპზე თითქმის ყველაფერი მისაღებია. ინსულტთან ბრძოლაში ჩვენს გარკვეულ წვლილს შევიტანთ. ევექსის სასწავლო ცენტრში ნევროლოგთა კონფერენცია ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობა ქართველებთან ერთად აზერბაიჯანელმა ნევროლოგებმაც მიიღეს.